Siéntate, Chino, siéntate. Me, სხვასაც აუზე გეკითხებით. აი ესეთზე, რომელსაც ახდენდა და ახდენს წმინდა ნიკოლოზი. წმინდა ნიკოლოზ საკვირველ მოქმედი. ზღვისპირა სოფელში დაიბადა. მის მშობლებს, თეოფანესა და ნონას, შვილი დიდხანს არ უჩნდებოდათ და ევედრებოდნენ უფალს, მემკვიდრის მინიჭებას. თან აღქმა დადეს, რომ თუ სათხოვარი შეუსრულდებოდათ ნანატრ შვილს, უფალსვე მიუძღვნიდნენ. ბოლოს გულით ნათქვამი ლოცვა შეისმინა ღმერთმა და ნონამ შვაძე, რომელსაც ნიკოლოზი დაარქვეს. ნიკოლოზი სიღრმიდანვე საღვთო წერილით იზრდებოდა. ხდება სურვილი ბედის კვეს რომ ჩავთქვა. რა თქმა უნდა, სალამ. გავიხდები, რა? მაშ აღარ თხოვ წმინდა ნიკოლოზს? აა, უნდა თხოვ. დარწმუნებული ვარ, იცი შენი დარდი, ჩვენი დარდი. გაუცება გავეხმარება ახლა. ახლა. წმინდა ნიკოლოზზე დავინახე. თავი დამიქნია, აგისრულდებაო. გავითხარე. გავითხარე, აგისრულდება მე. აუცილებლად აგისრულდება. აი ნახო, ჩემო. ნახო. ის სიზმარში რას ნახულობენ? ცოტა ხანი ვადროოდ.